მოგესალმებით ყველას ჩემო თბილო მეგობრებო, როგორ ახართ ჩემო კარგებო? კიდევ ერთხელ ყველას გილოცავთ 2025 წელს. ეს წელი ყოფილიყოს თქვენთვის ყველაზე საუკეთესო. აი მაგალითად ისეთი სურვილი აქ სრულებოდეთ, რომელიც წლების მანძილზე არ გისრულდებათ. ყველაფერ საუკეთესოს გისურვებთ ჩემო თბილებ. ეს ვლოგი რა თქმა უნდა დიდი ხნის წინ მქონდა გადაღებული, მაგრამ ვერაფრით ვერ დავასრულე. და დღეს ეხლა 3 იანვარია, ხმოვანს დავადებ და გამოვაქვეყნებ. ჩემო კარგებო, ჩემო თბილებო. ვიცი რომ ელოდებოდით ამას დეკემბერში ამ ვიდეოს, ვერაფრით ვერ ავტვირთე. წინა ვლოგიც რომ გამოვაქვეყნე. იქაც ვთქვი და აქაც ვიტყვი რომ აი მართლა გეუბნებით რომ ვერაფრით ვერ მოვასწარი სამსახურში, აქ სახლში, ბავშვები. ჩემ მეუღლე კიდე თავისი საქმეები აქვს ხოლმე, ძალიან გადარბენაზე ვიყავით და რედაქტირებას ძალიან დიდი დრო მიაქვს და აი ვერაფრით რომ მოვასწარი დარედაქტირება. აქ უკვე ვაკეთებ გენერალურ დალაგებას მისაღებში, ფარდები ჩამოვხსენი, ფანჯრები კარგად გავწმინდე და ასევე ამ დღეს გავაკეთე, არ ვიცი, ძალიან გენერალურად დავულაგე ბავშვებს სათამაშოები, რაც არ ვიცი, 2 თვე არ მქონდა დალაგებული და დაახლოებით 3 საათი დამჭირდა, რომ ყველაფერი მის ადგილას დამედო, ყველაფერი და ზოგი რაღაც ვერ ვიპოვე. დღემდე ვერ ვიპოვე, არ ვიცი სად არის, არ ვიცი სად წავიდა, რაღაცნაირად დაიკარგა. და ეს გადაგიღეთ თქვენც. აქ ახლა ტასაცმელებს უკვე მოვჭი ფანჯრის, ესე ვთქვათ, კარის შუშის გაწმენდა და ხსნი თვითონ ტასაცმელებს, რაც გაშრა ნახევარი უკვე შეტანილი, მქონდა დაკეცილი კარადაში, მაგრამ ეს უკვე ნახევარი არის, რომელიც მოვიღე, წავიღე საძინებელში. ამ დღეს ალისასაც და საფიასაც ჰქონდა სიცხე, რაც ძალიან მაწუხებს ხოლმე, ძალიან ცუდია ხოლმე, რომ სიცხე აქვთ ბავშვებს. ამიტომ ალისამ მოითხოვა ლეპტოპში მოლთვიმების ყურება, აქ საძინებელ ოთახში ჩავურთეთ ლეპტოპი და ესეთნაირად ორივე ერთად იყვნენ და მე ვაკეთებდი იქეთ ოთახში გენერალურ დალაგებას 6 საათამდე. 6-ის მერე საერთოდ არ მეცალა, იმიტომ რომ ძალიან აი უზარმაზარი რაოდენობის სტუმრები გვირეკავდნენ, ჯავშნები ბევრი იყო და ამიტომ თითქმის საერთოდ არ მეცალა 6-დან ფეხზეც ვერ ავდექი. ამიტომ მხოლოდ 6-მდე მაქვს დასრულებული. აქ უკვე სქელი ფარდა გაირეცხა, ჩამოვკიდე, ამ ფარდას ესე სწრაფად არ ვკიდებ, იმიტომ რომ ცოტა სქელია და მალე არ შრება და მერე სუნიც რო არ კონდეს, ამიტომ გარეთ ჩამოვკიდე, სანამ ეს თხელი ფარდა გაშრებოდა, გაირეცხებოდა და ჩამოვკიდებდი, მერე ჩამოვკიდებდი იმ სქელ ფარდას, ამიტომ ესეთნაირად დავყავი. აქაც არიელი ვიყიდე თეთრებისთვის და ფერადებისთვის და ძალიან კმაყოფილი ვარ სხვათა შორის და თქვენც განახებთ რომ არიელში ვრეცხავ. დიდი ხანი არ მქონდა განარეცხი არიელში, მაგრამ ძალიან გამიხარდა. ეს არის დამცავი მატრასი, რომელიც გავრეცხე, ცოტა რთულად შრება ხოლმე, ჯერ გარეთ მეკიდა, მერე სახლის ტემპერატურაზე შემოვიტანე და ესე ჩამოვკიდე და ცოტა ნამივით იყო და ისე ჩამოვკიდე, დავტოვე ჩამოკიდებული. ახლა რაც მთავარია დივნის დალაგება, რა თქმა უნდა, უკან დივნის უკან არის ბევრი რაღაცეები ყრია, რაც გამოვწიე დივანი და თქვენც ნახავთ. ფიფქების დაკვრა ვერ მოვასწარი, რაც გამოვიწერეთ, ამიტომ ძალიან წყდება გული, მაგრამ ნახოთ, იმედია იქეთ წელს მაინც მოვასწრებ, მაგრამ წინასწარ არაფერს არ ვიტყვი. აი წინასწარ რაც თქვი ჩამაგობრებოდა, რომ მინდოდა, რომ მაგალითად დამელაგებინა და თქვენთვის გამეზიარებინა, ვერაფერი ვერ მოვახერხე, იმიტომ რომ ყოველთვის წინასწარ რასაც ვიტყვი, არ მისრულდება და ამიტომ წინასწარ არაფერს არ ვიტყვი ხოლმე და რა იცადეთ თქვენც. აქ ახლა დივანი გადმოვფერთხე, კარგად, შიგნითაც რაღაცები სალფეტკები იყო, რაღაცები იყო. რა თქმა უნდა, 2 ბავშვი როდესაც ყავს, ყველაფერი იქნება დივნის უკანაც და დივნის ქვეშაც. შემდეგ გამოხვეტე, რომ ბევრი ის მტვერი რაც დაიყარა, მაგალითად ხო, იქეთ-აქეთ რო არ გადავიტანო და კიდე უფრო სხვაგანაც მაგალითად საძინებელი დალაგებული მაქვს და იქაც რო შევალ და ისე მტვერი არ წავიღო, ამიტომ ყოველ წარამარავ ხვეტავდი ხოლმე. და აქ რაც არის ხოლმე ჩასართველები, ყველაფერი გამოვიღე და აი ნახეთ თქვენც დივნის უკან როგორი ჭოჭიანია, რამდენი რაღაცები ეყარა იცით, ვერ წარმოიდგენთ, აქედან ესე არ ჩანს. შემდეგ რაც მნიშვნელოვანია სათამაშოები, რა თქმა უნდა, ისინი ამოვიღე, შევინახე და დანარჩენი ესე გამოხვედე, თქვენც გადაგიღეთ, რა თქმა უნდა.
ეხლა რო უყურებ ამ კადრში ამ ეს შარვალი რაც მაცვია ძალიან დიდი მაქვს უკვე თითქმის ყველა შარვლები რასაც ვიცმევდი დაახლოებით ამ თვეების მანძილზე ყველაფერი დიდი მაქვს და ესე უშნოთ მაზის, მაგრამ ამ დღეს ესე ცოტა ხელოდა და ესე თხლად ჩავიცვი. შემდეგ გამოვხვეტე და მოვწმინდე იატაკი, მაგრამ მე როდესაც წმინდა ხოლმე დივნის უკან იატაკს, სწრაფადვე არ ვდებ დივანს. ამიტომ წავედი იქეთ-აქეთ ეს ფარდა გამოვიტანე, იქ ჩამოვკიდე და შემდეგ როგორც კი გაშრა დივანი გადავწიე და მე უკვე ჩამოვკიდე. აქ უკვე დივნის გადასაფარებელს რეცხავ. აქ ჩემ თავს ვიღებ, თუ რამდენად ლამაზად მაქვს ჩემი თმები და აი უკვე იატაკიც გაშრა, დებ დივანს თავის ადგილას. და მე უკვე ჩამოვკიდებ ფარდებს. ხო, ნახე წარმოიდგენ დივანი რო გადავწიე ნახევარი ნამუშევრები მეორე ნაწილში დარჩა კი არ გამოვიდა ისინიც და მე რო გადავწიე მე აღმოჩნდა რომ იქაც იყო თორმეტ სათამაშოები და მე ხელახლა ისევ გამოხვეტე. ვინ ალაგებთ ჩემს ავიცემო მეგობრებო ესეთნაირად დამიწერეთ კომენტარებში ძალიან გამიხარდება ჩემო თბილებო. ასევე აქ მაგ თმები მეორე დღე არის ეს თმები რო გავიკეთეთ ძალიან ლამაზად და ძალიან მაგრად მომწონს და თქვენც დამიწერეთ კომენტარებში თუ როგორ მოგწონთ ჩემი თმები ჩემო კარგებო. ასევე ვიცი რომ ეხლა ვლოგი რაც ავტვირთე ახალი წლის 1 იანვარი იყო თორე ვწდები რომ ავტვირთე და ბევრი ნახვები არ აქვს და არც ლაიქები რა თქმა უნდა გული მწყდება ჩემო კარგებო ძალიან იმიტომ რომ ძალიან დიდ შრომას ვდებ და როდესაც ვერ ვიღებ მაგალითად რასაც ასე თან რედაქტირებას ვაკეთებ მე გარეკანი ფოტოს ვარედაქტირებ მე ხმოვანსადებ ძალიან დიდი დრომი აქვს მართლა და ძალიან მწყდება გული რომ თქვენგან იგივეს არ ვიღებ თქვენგან იმ აქტივობას ვერ ვიღებ ვერც ლაიქებს აი ძალიან მწყდება მართლა გული იმიტომ რომ დიდი ხანი ვმუშაობ ამ სფეროში ეს უკვე არის ჩემი მეორე სამუშაო უბრალოდ ჰობი არის და ძალიან მწყდება გული რომ თქვენ არ აქტიურობთ შემოდიხართ და არც მილაიქებთ არც მიკომენტარებთ და მწყდება გული რა თქმა უნდა მაგრამ რას ვიზამთ არავის არ ვაძალებ ხანდახან ვფიქრობ ხოლმე საერთოდ არ ვთქვა ხოლმე არც დამილაიქეთ არც დამიკომენტარეთ იმიტომ რომ იმდენად დავიღალე რომ ხანდახან ასე მგონია რომ ტყუილად ვლაპარაკობ და ჩემს საუბარს ფასი არ აქვს ხოლმე აი უბრალო ვიდეოებს რომელსაც ესე ჩვეულებრივად ვიღებ ხოლმე რაღაც თამაშების ვლოგებს ისინი ვარდება ვირუსულად იმათ აქვს მაღალი ნახვები მაღალი ბევრი ლაიქები და ამაში რასაც ვდებ ძალიან ბევრ ენერგია ძალიან ბევრ დროს კარგავ ამაში არ მაქვს იმას ვერ ვიღებ და ეს ცოტა მახევს უფრო უკან აი შეიძლება კიდევ რომ მაგალითად მეგრძნო თქვენგან ეს დიდი აუდიტორია და მეგრძნო რომ მართლა ჩემი აუდიტორია მილაიქებს და ელოდება ჩემს ვლოგებს ხო და აი მართლაც რომ შეიძლება დეკემბერში ღამეები გამეთენებინა და მერედაქტირებინა და გამომექვეყნებინა მაგრამ როდესაც არ გრძნობს თქვენგან იმავეს სურვილიც ხანდახან ალბათ მიქრება თქვა არ ვიცი ასე რომ ძალიან მოწყენილი ვარ ამ ხრივ ჩემო თბილებო არ ვიცი როგორ მოვიქცე მომავალში YouTube-ში ძალიან დიდი ხანი ვარ და ხანდახან ვფიქრობ რომ საერთოდ გავანებო თავი თქო სხვა პლატფორმაზე გადავიდე ან და ხანდახან ვფიქრობ ხოლმე რატო არ ვარდება ჩემი ვიდეოები ესე რატო არ მოსწონთ ხალხს რატო ჩემი აუდიტორია თვითონ რომ უყუროს ყველამ ხო რატო არ უყურებენ აი სულ მაინტერესებს ხოლმე და თუ გულწრფელად დამიწერთ რომ მაგალითად როგორი ვიდეოები მოგწონთ როგორი მაგალითად რა თემებზე გინდათ რომ ვისაუბრო ან რაღაც ხო დამიწერეთ კომენტარებში თქვენი მხარდაჭერა მჭირდება რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში მინდა რომ დამეხმაროთ და დამიწეროთ რომ მაგალითად ეს მოგწონთ ეს არ მოგწონთ ხო ეს ცუდი კი არ არის მე ძალიან გამიხარდება, იმიტომ რომ მე ვაკეთებ იმას, რომ ჩემს აუდიტორიას მოეწონოს. რა თქმა უნდა, ეს ჩემი ჰობია, მაგრამ მინდა რომ ჩემ აუდიტორიას მოეწონოს. ჩემი აუდიტორია იყოს კმაყოფილი, ჩემი აუდიტორიამ რო ნახოს ეს ვიდეო, ხო? мотивация მიეცეს. ან უბრალოდ თუ დალაგებული აქვს სახლი და ყველაფერი გაკეთებული, უბრალოდ რო უყუროს და ისიამოვნოს ამით, ხო? აი ეს მინდა.
და ვფიქრობ ხოლმე, ანუ ძალიან ბევრი იდეები მაქვს ხოლმე და შემდეგ რო არ აქტიურობთ, მე უკვე მეც ის ადამიანი ვარ, რომელიც ბევრჯერ ყურები მაქვს დახრილი. мотивациაც დაკარგული მაქვს ძალიან ბევრჯერ, მაგრამ არასდროს არ მithქვია თქვენთვის. ეხლა ვთქვი, იმიტომ რომ ძალიან უკვე ვგრძნობ ამ ყველაფერს და ცოტა არ იყოს მტკივა გულიც, რომ ესეთნაირად ჩემი აუდიტორია ვერ ხედავს ჩემს შრომას. ამ ხრივ და ესე, არ ვიცი, ჩემო კარგავ, რამდენად გამიგებთ. აქ უკვე ადიალა გაირეცხა, ჩამოვკიდე, თქვენ უკვე ნახავდით კადრებს და ეს ბავშვის თათამაშები ორივესი ყველაფერი ერთ ადგილას მოვათავსე და შემდეგ ვაკეთებ დახარისხებას. ეჩემ დამაჩუკა ალისას დაბადების დღეზე სამზარეულოს ისინი არის, ქვემოთ იდება სამზარეულოსთვის თავის თამაშები და ზემოთ ესე და ყველაფერი ლამაზად გავწმინდე, აქ ელემენტები იდება და ჩავრთე და მithom რომ ესეთი პლიტა არის გადაწევ და საჭმელს აკეთებ, იმის ხმებს იცემა ძალიან კარგი ის არის სამზარეულო უყიდა და საფიაც თამაშობს ხშირად ხოლმე სხვათა შორის. აი ესე ლამაზად დავდე. და ყველაფერი ჩემოკარგება ძალიან დიდი დრო დავხარჯე ამაში, პლუს გადაღებაც რამდენი დრო გავიარა და შემდეგ უკვე 6 საათზე მეწყობდა სამსახური და მეორე დილას რო გათენდა გავაგრძელე გაკეთება, მაგრამ ალისაც სიცხე ჰქონდა ძალიან დიდი ყურადღება ჭირდებოდა, საფიასაც დიდი ყურადღება ჭირდებოდა, მე ისე პლუს 6 საათზე მეწყობდა სამსახური და ამიტომ ვერაფერი ვერ მოვასწარი გაკეთება და გადაღება. ეს ეხლა რასაც განახებთ, თემოდან გამოვიწერეთ, ძალიან მომწონს და აქ დავდე, მე უკვე ნაძვირო დავდე, იქ ჩავდე. ეს ჩემ მეუღლეს აჩუქა სეკრეტსად ამ თავისი. აქ უკვე გაიშრა ეს დამცავი მატრასი და უკვე გადავდე, აქაც საშრობები გამოვწიე, გამოხვედა ის ადგილი, იქაც იყო მტვერი და მოვწმინდე, ესე ვთქვათ, ფილები. გააშრა თუ არა, მე უკვე დავდე მის ადგილას. იმიტომ რომ როდესაც არ არის გამშრალი, რა ვიცი, მე შენია არ გაფუჭდეს რამე. ამიტომ ირჩენი რომ გაშრება, მე დავდო მის ადგილას ყველაფერი. აი, როგორც კი გაშრა, დავდე საშრობიც, მეორე საშრობიც და შემდეგ უკვე ბავშვების სათამაშოებიც მივაწყე ლამაზად. ამ დღეს რო გავაკეთე, მეორე დღესაც ცოტათი გადაღებული მაქვს და მესამე დღე არის უკვე 31 დეკემბერი, რომელიც ვემზადები დილას ადრე ავდექი ძალიან 7 საათზე, დავიბანე, ნიღაბი გავიკეთე, პლუს პარალელურად დავიწყე ყველაფრის დალაგება, არ მინდოდა რომ სახლი ესე მდგომარეობაში დამეტოვებინა, ძალიან მაწუხებდა ეს ფაქტი და ყველაფერი დავალაგე აბსოლუტურად, მაგრამ ბოლოს შედეგი ვერ განახეთ თქვენ, ყველაფერი დავასრულე გაკეთება. აქ უკვე სქელი ფარდა ჩამოვკიდე. სხვათა შორის საღამოს ძალიან საჭირო არის სქელი ფარდები. ამას ესე გადავწყვეტ და აღარაფერი არ ჩანს. გარეთ რა თქმა უნდა გირლანდები ვერ ჩამოვკიდე. რა თქმა უნდა დამწყდაგული, მაგრამ არაუშავს. იმედია, ოდესმე მოვახერხებ. დიახ. ნახეთ რა ლამაზად ჩანს ჩემი თმები, ხომ დამეთანხმებით შემოთფილებო. ძალიან მომწონს. და ფერი როგორ მოგწონთ, ფერი ჩემოკარგებო, მოგწონთ ეს ფერი მიხდება. და ეხლა ეს ყველაფერს ვდებ მის ადგილას. სათამაშოების დახარისხება უკვე დაავასრულე, დავდე მის ადგილას და ისე საძინებელი ყველაფერი დაალაგებული მქონდა და ბოლოს 31-ში მქონდა ცოტა ჭურჭელი და ასარეცხი და ორი კარადა მქონდა გასაწმენდი, ერთი იყო სადაც მაქვს რაკოინა ქვემით გასაწმენდი, ის გავწმინდე და სადაც საჭმელებს ვინახავ ხოლმე იქ გრეჩი ხარის, ბრინჯი არის თუ ასე შემდეგ, აი იქაც მქონდა გასაწმენდი, ის ორივე გავწმინდე და ესე ძალიან კარგად გრძნობ თავს, გაწმენდილ მდგომარეობაში დავტოვე, ასევე სამზარეულო ისა აბაზანაც გავწმინდე, კარგად გავხეხე და
ბოლოს უკვე განახეთ თქვენ შედეგი, მაგრამ ძალიან პატარა მონაკვეთი. ეს არის უკვე მეორე დილა, ეს მქონდა გასაწმენდი შეგვემოთ, ძალიან ჭუჭყიანი არ იყო, მაგრამ ტვერი იყო, გადავწმინდე და მაგიდაც ახლა ისე უბრალოდ გადავწმინდეს, ახლა მაგიდას სულ წმინდათ ხოლმე, მაგრამ ისე გადავწმინდე კადრში მოვახვედრე. დილას ვჭამეთ და ეს ცოტა პურის ნაფშვენები იყო და ამიტომ ზოგადად ესე რომ გამწელვოდა გენერალური დარაგება, არასდროს არ მქონია ესეთნაირი სიტუაცია, ყოველთვის როდესაც დავიწყებ ერთი ოთახის დალაგებას ბოლომდე მიმყავს, რაც არ უნდა მოხდეს, მაგრამ ეს არ ვიცი, ეს იყო პირველად, რომელიც ესე 4 ეტაპად გამიწევდა ალბათ, იმიტომ რომ საფია უკვე გაიზარდა, ხო ხავს უკვე, ისე წყნარად არ არის, ანუ სულ ხელში უნდა ხოლმე რო დასახავად ყველგან შედის ხოლმე და დიდი ყურადღება ჭირდება და ვფიქრობ ალბათ მაგიტო რომ ვერ მოვასწარი ესე დალაგება. აქ ეს არის ჩვენი ნაძვის ხე, ჩემ მეუღლემ ჩვენ სახლიდან წამოიღო ნაძვის ხე და გირლიანდები და მე მეორე დღეს უკვე ვაკეთებ ნაძვის ხეს. მაგრამ ეხლა რა ვიცი თქვენც თუ მოგეწონებათ შეგიძლიათ შემიფასოთ, მაგრამ მე ძალიან მომეწონა, ბავშვებსაც ძალიან მოვეწონათ და გაუხარდათ. მოგესალმებით ჩემო თბილო მეგობრებო, როგორ ხართ? სამწუხაროდ რაც შეგვედით, ვერაფრით ვერ გადავიღე და ვერ გამოვაქვეყნე დროულად, რათა мотиваცია მომეცა თქვენთვის. ხან ის ხდებოდა, ხან ეს ხდებოდა, მოკლედ ვერ შევასრულე სიტყვა. მაქვს ერთი ვლოგ ნახევარი გადაღებული და დღეს არის 31 დეკემბერი. ჩვენ უკვე სამსახურში სეზონი გვაქვს ამ პერიოდში და ძალიან ბევრი ზარებია, ბევრი მოთხოვნაა და საერთოდ ვერ მოვიცალე. ამიტომ ეხლა მინდა რომ დღეს თუ მოვასწარი, დღეს მივიდივარ სამტრედიაში, რა თქმა უნდა, მინდა თქვენც წაგიყვანოთ, მაგრამ მანამდე მინდა ის მეორე ნახევარი ვლოგი, რაც მაქვს გადაღებული, ის დავასრულო. მოკლედ ეს სახლი მისაღებში და სამზარეულოში ვერაფრით დავასრულე დალაგება და მინდა ეხლა რომ გავაკეთო ყველაფერი, მაგრამ თქვენ ვერ გადაგიღებთ, ასევე აბაზანიც მინდა რომ დავალაგო და პლუს ნაძვის ხეც რომ დავდგა. ისე რომ იყოს ნაძვის ხე ჩემს სახლში, იმიტომ რომ წინა წელს მქონდა, წელსაც მინდა რომ იყოს. აი ამ ყველაფერს თუ მოვასწრებ, რა ვიცი, მაგარი გოგვართან პლუს დღეს 4 საათზე ვიწყებ სამსახურს. უნდა წავიდეთ სამტრედიაში და 4-ზე უნდა დავიწყო იქიდან და აი არ ვიცი რამდენად მოვახერხებთ, პლუს საჩუქრები არ მიყიდია საერთოდ და საჩუქრებით საყიდელი მაქვს. არ ვიცი რამდენად მოვასწრებთ, რამდენად მოვახერხებთ, იმედია ყველაფერი კარგად იქნება და ყველაფერი კარგად ჩაივლის და ყველაფერს მოვასწრებ და ზუსტად იმ დროს ვიქნები, რომ აი და 4 საათზე რო არ დამაგვიანდება. პლუს არიცხი მაქვს რაღაცები გასარიცხი და მოკლედ ერთი ამბავი. უბრალოდ მე თქვენი განახებთ უკვე დასრულებულ შედეგს, იმედია ყველაფერს მოვასწრებ. ეხლა ჩემი მეუღლეს ძინავს, დილეს უთენია მოვიდა, რადგან მე მუშაობდი, ვერ მოახერხეთ მანაც მუშაობა, ოფისში იყო საღამოთი წასული, დილას უთენია მოვიდა და ეხლა ძინავს, ბავშვებსაც ძინავს, ანა დრო მაქვს ეს ყველაფერი და მოვასწრო დაახლოებით 1 საათში რომ ეს ყველაფერი დავასრულო. ეხლა დავიბანე, ეს ნიხაბი მინდა ლოკოპინის გავიკეთო, მინდა რომ დღეს ლამაზად ჩხდე ახალ წელს და უბრალოდ გავიაზრე 24 წელში, რაც მოხდა, რა კარგიც მოხდა, რა ცოტა ცუდიც მოხდა, ყველაფრის დიდ მადლობელი ვარ და რაღაცა წყდება გული, რა თქმა უნდა 2024 წელს ვშორდებით და მაგრამ ვიწყებთ უკვე 2025 წელს ახალი იდეებით, ახალი გეგმებით და ესე წინ მივდივართ. ამიტომ ნახოთ დღეს როგორ იქნება ეს დღე. აუცილებლად მინდა რომ წაიყვანოთ თქვენც. ნახოთ. წარმატებები მისურვეთ. აი აქ ნიღაბი გავიკეთე და შემდეგ ვწმინდა ტელევიზორს. ხო გითხარით რომ ყველაფერი გავწმინდე და ისე წავედი რომ დამშვიდებულად მეკრნო თავი და უკვე ნაძვის ხეს ვიწყებ ლამაზად დაწყობას. თქვენც ნახავთ და აქ უკვე დაგემშვიდობებით ჩემო თბილებო, ჩემო საყვარლებო. იმედია ეს ვიდეო მოგეწონებათ, ძალიან გთხოვთ, იაქტიურეთ, დამილაიქეთ, დამიკომენტარეთ
ეს მაძლევს მე мотивაციას. მხარი დაუჭერეთ ჩემს არხს და გამახარეთ მეც და აუცილებლად მეც მომავალში გაგახარებთ ძალიან. თან პლუს ვიდეოებსაც ვაქვეყნებ და თქვენთვისაც мотивация რომ მოგცეთ და თქვენს საინტერესო კონტენტს რომ უყუროთ. ასე რომ აქ დაგემშვიდობებით ჩემოთბილებო. დიდი სიყვარულით, თქვენი საყვარელი ამალიკო. ნახვამდის. ესე უბრალოდ მოვაწყვე ნაცი. რო ჩემშვილებს გავხარდეს. ესე გამაყურება. მომწას. აი ჩემ მეგობრებო, ესე დავალაგე. აი ცოტა ჭურჭელი დამრჩა, ეს პლიტა მაგას სახეხი კარგად. აქაურობა ყველაფერი გავწმინდე. ესენი ყველაფერი გავატრიალე. იქაც ახლა გავწმინდე, აბანოც დამრჩა და ესე ლამაზად ჩანს, ბავშვი თამაშობს. და იმედია დღეს მოვრჩები. ჩემ მეგობრებო, მთლიანად სამზარეულო გავწმინდე, გავაბრიალე ეს ადგილი. ეხლა იატაკი მომდამრჩა და საწმენდი და დავასრულებ სამზარეულოს და კიდევ ერთი ჩაყრა და საწმელი დამრჩა. ესე გამოიყურება ჩემი სახლი. აი დავასრულე აბანოს დავაგებაც, ყველაფერი გავაბრიალე და ეხლა დავაწყობ ყველაფერს მის ადგილას და დასრულდება. მაგრამ აღარ გადაგიღებ, იმიტომ რომ ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა და უნდა ჩავლაგოთ ბარგი მანქანაში და წავიდეთ. ჩემ მეგობრებო, როგორც იქნება